მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მოგესალმებით ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. დღეს თქვენთვის მაქვს მოფიქრებული ასეთი ტაროს გაშლა. გავშლით ჩვენს საყვარელ ოშო ძენ ტაროს ასეთ თემაზე. რა გელოდებათ ზაფხულის თვეებში? Რას უნდა ელოდოთ? Ჩვენი ძვირფასი ოშო ძენ ტარო, რომელიც ყოველთვის სიბრძნეს ღაღადებს. Როგორი პერიოდი? Რა პერიოდს გადიხართ? Აი ეხლა, აი ამ ზაფხულში. Საინტერესოა, ხო? Აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია იქნება ტაროს ამასთან დაკავშირებით. Რა პერიოდს გადიხართ? Ეხლა, აი ამ ზაფხულში. ვისაუბრებთ თქვენს პირად საკითხებზე, აგრეთვე კარიერაზე, ჯანმრთელობაზეც. Აბა ვნახოთ. Video actualuri a mașinii, როცა თქვენ ნახავთ. Ყოველთვის, დღეს, ერთ თვეში, ერთ წელიწადში და ასე შემდეგ. Ყოველთვის აქტუალურია, როცა მნახველი ნახავს მას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რომელიმე ჩემი ნათქვამი, ჩემი წარმოთქმული რომელიმე სიტყვა თქვენს მიმართ რეზონირდეს და გამოგაგდეთ, როგორც გამაფრთხილებელი. Ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია, ხომ გახსოვდეს კურტ ვონეგუტის სიტყვები. Ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია, შესანიშნავი სიტყვებია. Მოდით ნახოთ, აბა, რა პერიოდი გელოდებათ წინ? Რა პერიოდი გელოდებათ წინ? Ნახოთ, თქვენი პირადი ცხოვრება. Არა, არა, ჯერ პირველ რიგში თქვენ, აი როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო, თქვენ ამ პერიოდში, მოდით აბა ვნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ, აი ამ პერიოდში, ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავთ? აბა ვნახოთ. Როგორ ხედავთ ოშო ძენ ტარო თქვენ პირადად აი ამ ზაფხულის პერიოდში, ამ უახლოვეს ზაფხულის პერიოდში, ივნისი, ივლისი, აგვისტო? როგორ ხედავთ პირადად თქვენ? თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი ემოციები. Ჯერჯერობით შესანიშნავი არგანები ამოდის. შვენიერია. შვენიერია, აი ხომ გეუნებით, ამოვიღე შვიდი არგანი და ერთმანეთზე უკეთესი. სულიერი სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე, სულიერი სიმტკიცე, ნებისყოფა, ჩაღრმავება, საკუთარი თავის შეცნობა, გარკვეულწილად რაღაცა რაც გაგიკეთებიათ წელს, ხო? აი ეს არის ერთგვარი დასვენება. ეს პერიოდი იქნება თქვენ ცხოვრებაში დასვენება, რაც არის დამსახურებული იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ რაღაცას მიაღწიეთ. Რაღაცით ხართ კმაყოფილი. აი ნახეთ, რაღაცით ხართ კმაყოფილი, რაღაც წარმატებისთვის მიგიხსევიათ და თქვენ რო იტყვენ, აი მოიმკეთ ეს შედეგი. Ხართ საკმაოდ ამბიციური და ეს ამბიციურობა, მე თუ მკითხავთ, ეს არის აუცილებელი ფაქტორი ადამიანისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში მას არ ექნება ის მუხტი, რომ განვითარდეს და უფრო წინ წავიდეს. Გესმით, ამბიციურობა არის აუცილებელი. Თქვენ წარმოიდგინეთ, შურიც
აუცილებელია შური თვითონ შეგრძნება ასეთი შურის გრძნობა. Მაშინ წინააღმდეგ შემთხვევაში არ იქნებოდა ადამიანი ასეთი რო იტყვა მიზანდასახული. Გესმით? Ის რომ ხედავს სხვა უკეთესად არის თავისი უკეთესად. Თვითონაც უნდა რომ ისეთი იყოს. Ხომ გესმით? Შური რომ არ იყოს საჭირო არც იქნებოდა მაშინ სამყაროში. Აი ეს თვითონ ზოგადად ეს სიტყვა შური, ხო? Ambiția ți-ar ikneboda. Ასე რომ ადამიანისთვის ეს ორი გრძნობა არის აუცილებელი, როგორც მამოძრავებელი ენერგიების, აი შემცველი ეს ორი სიტყვა, მამოძრავებელი მომავლის შექმნისთვის. Თქვენ ხართ საკმაოდ ამბიციური და საკმაოდ მიზანდასახული და ამ მიზანდასახულობაში დიდი ენერგია ჩანს. Თქვენი დიდი ენერგია, მიზანდასახულობა და აღწევთ კიდევაც საკმაოდ აი ამ თქვენს მიზანს. Თან ისიც რა არის, ამის პარალელურად თქვენ შეგიძლიათ საკუთარი თავის შეცნობა, გიყვართ ხოლმე საკუთარ თავში ჩაღრმავება, საკმაოდ გონიერი ადამიანი ხართ და გაქვთ ეზოთერული ცოდნა, გარკვეული ცოდნა, თუნდაც იქიდან გამომდინარე ვასკვნი ამას, რომ თქვენ ტაროტი ხართ დაინტერესებული და მე მიყურებთ ეხლა. Თქვენ გაქვთ ეს გარკვეული ეზოთერული ცოდნა და ახდენთ ხოლმე საკუთარ თავში ჩახრმავება, საკუთარი თავის შეცნობას და ეს არის აუცილებელი. ქრისტემაც გვითხრას, შეიცან საკუთარი, შეიცან შენი თავი. Ეს არის აუცილებელი ფაქტორი იმისათვის, რომ გამოვიკვლიოთ ჩვენი თავი, თუ რამე არ მოგწონს, ის გავასწოროთ და გავაგრძელოთ გზა. Ხომ გესმით? Ჩემი ნათქვამი. Tu rames ვერ ვაკეთებთ ისე სწორად, ის უნდა აღმოფხვრათ ჩვენი საქციელიდან, ჩვენი აზრებიდან და ისე გავაგრძელოთ გზა. Ეს არის ჩვენი სულის მკურნალი, საკუთარი თავის შეცნობა. Და რა შეეხება აი ახლა ამ წარმატებას, ამ წარმატებამ თავბრუ არ დაგახვიოთ. Კი ბატონო, ძალიან კარგია, ძალიან ტკბილი იყო ეს წარმატება, ეს სიხარული, რომელმაც მოგიტანათ ეს შვება, როიტყვნა ეს დამსახურებული, ეს დასვენება, რომელიც თქვენ გელოდებათ ახლა ამ ზაფხულში. დამსახურებული დასვენება. Კი ბატონო, ძალიან კარგია ეს წარმატება, მაგრამ მოდით აბა ვნახოთ ამ წარმატების შენარჩუნება კიდევ უფრო რთულია. Ხომ გესმით? Ამ წარმატების შენარჩუნება. Ვნახოთ, რა პრობლემა შეიძლება, აი რა წყალქვეშა დინებები შეიძლება იყოს დამალული აი ამ წარმატების მიღმა, რომელიც შეიძლება თქვენ გამოგეპაროთ. Აბა ვნახოთ. Რომელიც შეიძლება თქვენ გამოგეპაროთ. Ვნახოთ. წარმატება თქვენი და წყალქვეშა დინებები. Ადიახ, აი გამოჩნდა კიდევაც ხიბლი. ხიბლი, რისიც უნდა გვეშინოდეს ჩემოკარგებო. ყველაფერი კარგია. სისავსეც კარგია, სადაც ხელს გვიწყობს ჩვენი სამყარო. Რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენ ხო მიკროსამყარო ვართ და ვცხოვრობთ მაკროსამყაროში, ხო? სამყარო გიწყობთ ხელს, კი ბატონო, მაგრამ ხიბლი თან დევთ. Აი ამ ხიბლის გეშინოდეთ ჩემო კარგო, რამდენადაც სამყაროს კანონები არ უნდა დაგავიწყდეთ. წონასწორობის კანონი, წონასწორობის. ეს არ ნიშნავს ეს თქვენი წარმატება, რომ მუდმივად იქნება. ხომ გესმით? აი ესეც უნდა კარგად იცოდეთ, რომ მუდმივად იქნება, ამას ჭირდება შენარჩუნება, გაფრთხილება და ჭკვიანურად მიდგომა. აქვე ჩანს აი თქვენი დიდი ენერგიები, თქვენი დიდი ენერგიები, რომელსაც უკვე ვერ საზღვრავთ, მაგრამ დიდი საშიშროება, რომ შეიძლება სადმე გაწყდეს და ვერ მოხდეს გაერთიანება, ხომ გესმით? Და მოხდება ჩაწყდომა, ასე ვთქვათ, ღმერთმა დაგიფაროთ. ეხლა თქვენ ამ ინფორმაციას ღებულობთ, იმიტომ რომ თქვენ იყოთ შეიარაღებული, ხომ გესმით, ამ ინფორმაციით, რომ თქვენ უნდა შეძლოთ აი ამისი დაცვა, აი ამისი შენარჩუნება, აი ამ წარმატების შენარჩუნება და ამისი დაცვა, შენახვა. ძალიან ფრთხილად, ხიბლის გარეშე. ხიბლი კი ბატონო ქონდეთ, მაგრამ დროებით. გესმით?
ძალიან დიდხანს არ გასტანოს ამ ხიბლმა. Ისევ გონივრულად დაუბრუნდით ამ საქმეს და რო იტყვენ, აი თან შეინახეთ ეს თქვენი პოპულარობა, თქვენი მიღწეული. Თან შეინახეთ და თან განაგრძეთ იგივე ტემპში. Გესმით? Იგივე ტემპში განაგრძეთ, რომ შენარჩუნდეს, დასტაბილურდეს აი ეს მიღწეული თქვენი რაღაცა წარმატების, აი რაც ნაკოფი მიგიღიათ, ასე ვთქვათ, რაც თქვენ გაძლევთ კმაყოფილებას. Რაც შეეხება თქვენს აი საკუთარი თავის შეცნობას, ეს ძალიან კარგია, ეს არის პირდაპირ ბუნებრივი ნიჭი, რაც თქვენ გაგაჩნიათ ამბიციურობა. Dozebit, ragața, dozebit, tkvenshi aris da es auțilebelia, amas ar uaqop ro auțilebelia da, ratkmaunda, shemokmedebitoba, tkveni kreativuloba, tkveni biznesis unari tu rats aris, rats gekhmarebat ai am tsarmatebashi. Agretve თქვენ გარკვეულწილად მიაღწიეთ რაღაცა გარკვეულ აი თავისუფლებასაც იცით, თავისუფლებასაც ადრე არ ქონდათ ეს თავისუფლება და ქონდათ რო იყვნენ შებოჭილობა რაღაცა გარკვეული მიმართულებებით. Შებოჭილობა, მაგრამ მაგათეთ გინდოდათ რაღაცის გაკეთება, ამას ვერ აკეთებდით, იმიტომ რომ არ გაძლევდათ რაღაცა საშუალებას, თუნდაც ფინანსური საშუალებები არ გაძლევდათ ამის საშუალებას, რომ ეს თქვენ გაგეკეთებინათ, ხომ? Მაგრამ ახლა უკვე გაქვთ ამის საშუალება ჩემოკარგო. Amisi da bevri ramis sašualibac, gezlevat tkven. Mie saubrob, ese igi zapkhulis periodze, ese igi ivnis-ivlisi agvisto, sami tve. Ais periodi tkven gezlevat sašualibo, rom tlianat, ro itqven miigot, damsakhurebulat, ai es, rats, ro itqven moimiket, am tkveni sakmianobit. Aget chance თქვენი წარმატებაც ჩემოკარგო წარმატება რომელიც ასევე აი აქედან გამომდინარეა თქვენი ენერგიები და იცით რა მინდა გითხრათ თუ აქ ჩანს თქვენი ქვეცნობიერის ქვეცნობიერიც კარგად მუშაობს თქვენში ძალიან გეხმარებათ ეს თქვენი ქვეცნობიერი ძალიან ინტუიცია ძალიან გეხმარებათ აი რო იყო ხუთიანზე დაგეხმარათ თქვენ აი ამ სიტუაციაში რომელიც გამოჩნდა აქ ჩემო კარგო და აი ნახეთ მრავალმხრივი წახნაგები, მრავალმხრივი მიმართულებები, მრავალმხრივი წარმატება ჩანს აი აქ, აი ამ ადგილზე თუ თქვენ შეამჩნიეთ, შეამჩნიეთ აი ეს ჩვენი ოშო ზენტარო ყაღადებს აი ასეთ ინფორმაციას, ნახეთ, როგორ მშვენიერი არკანია, შეგიძლიათ აი ეს დასკრინოთ კიდევაც და აი რასთან დაკავშირებითაც ამოვიდა ეს ინფორმაცია, აი ეს გაიხსენეთ, ეს არის სამი თვის პროგნოზი ზაფხულის პერიოდი, ანუ რა პერიოდს გადიხართ თქვენ ახლა, ხო? აი ეს დასკრინეთ ეს და შეინახეთ მობილურში და დახედეთ ხოლმე, რომ როიტყვერ აი ამან იმუშაოს აი ამ სამი თვის განმავლობაში. Სრულ ყოფილად მთელი დატვირთვით. Ხო, ეს რაც შეეხება აი ზოგადად როგორ ხედავთ ტარო თქვენ. Როგორ ხედავთ ტარო აი ამ უახლოეს პერიოდში. Ჩვენიდან კარგად ძალიან კარგი ინფორმაცია იყო. Ახლა მე მაინტერესებს, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს პირად ცხოვრებას. Რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენი პირადი ცხოვრებით. Ახლავე მინდა აღნიშნო, რომ ის ბიზნეს ვუმენი თუ ბიზნეს მამაკაცები, ბიზნესმენი კაცები ასე ვთქვათ, რომლებთაც არ აქვთ მაინც და მაინც აწყობილი პირადი ცხოვრება, სამაგიეროდ კარიერაში არიან ძალიან კარგად აი ესეთი აწყობილი აქვთ ხოლმე საქმე. Ну, ყოველ შემთხვევაში, ყოველთვის არა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ასე ხდება ხოლმე. Აბა მოდით ვნახოთ თქვენ შემთხვევაში როგორ არის. აი ეს უახლოესი პერიოდი რა ჩანს აი ამ პერიოდში, უახლოეს პერიოდში, როგორია თქვენი პირადი საკითხები? აბა ვნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება. Როგორია? Ნახოთ აბა. Ნახოთ, რას გვეუბნება ჩვენი ოშო ზენტარო. Ნახოთ აბა. Ნახეთ რა ლამაზია. აი ამოვიდა პირდაპირ ენერგიები, მიზანსტრაფულობა, მიზანდასახულობა. თქვენ ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, სასწაულად მიზანდასახული. Აბა შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. უახლოესი პერიოდი. Ну, პრინციპში ზაფხულის პერიოდია საუბარი.
paralelurat gagahzenebt, gamoizeret taros arhi, rom ar gamukshet aiseti sajaro gashlebi da pirdapiri chartoebi chemu karkebo. Agretve shegahzenebt survelthatvis, ratkma unda, visats gsurt, personalurat gashla, shegahzenebt chems telefonis nomers 599577 343. Miret meti informatsia, dasvit meti shekitva, da tkventvis gaishleba aise personalurat taros karti online rejimshi. WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. Ხო, ჩვენ საუბრობდით, ესე იგი, უახლოვეს პერიოდში, ზაფხულის პერიოდში, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს პირად საკითხებს, თქვენს პირად ცხოვრებას. Აბა ვნახოთ, რა საინტერესოა რა. Აბა ვნახოთ თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პირადი ცხოვრება. ჯერჯერობით ყველაფერი მშვიდობიანად მიდის, მშვიდობიანად, მშვიდობიანად ყველაფერი გადასარევად. Ai nahet, tkveni mogzauroba chans ai am samqaroshi siqvarulis sferoshi. Mogzauroba, gamarjveba mze. Mze, mzis energia. Gamarjveba siqvarulis sferoshi. Shemdeg chans tkveni roitqven ai mizandasakhuloba akats, itsit rogoria. Chota arixos tkven uradgebas aktsevt sotsiums, sazogadoebas, rasitqvi an. Razit cuvânt cu niște ochi fișcăvrebi. Razit cu iis, razit cu mezopeli. Argindat. Dami jeret met cuvânt. Rom cu elas tavisi sacmiacus. Şele ba dres xval ila paragon. Erti cu irada ușurat ila paragon maximum. Magram mere cu elas avit cu deba cu gesmit. Iserot cuvânt sacmest cuvânt. Cuvânt spirat scoră pas. Iserot cuvânt viton unda mihedot ce mugargo. Tut zvipasi varianti gezlevat mihedet. Roit cuvânt. Gauptrildit, am zvirpasi variante. Mi-a fost golis, am zis, ai zvirpasi, m-a gătit mama gaci, kali stuis. Zvirpasi kali, mama gaci stuis, ho, ai zvirpasi șansi tu gamočndeba, ho, ai kargi, mecvile, roit, gauptrildit, halkma, gauptrildit. Ai aseti informația, da, nu ravis, urat, gabas, nu dau gdept. Agretui amodis, aka sulis, da, horcis, gurnali, argani, roca. Adgeba tkven tskhovrebashi periodi, rotsa unda izrunot tkven sulze da tkven sxeulze. Chota gadaghlilobats chans ak gadaghliloba, fizikuri gadaghliloba da emotsiuri gadaghliloba. Roitqven ekhla iseti periodi gak tkven rom ai martslats gezlevat chansi rom tlianat dautmot ai es periodi tkvens sulier da roitqven khortsiel ai dasvenebas, rats tkven dagasvenebt, ai moiketsit ise. Ai nakhet ესეც გვერდიგვერდ ჩანდა, აი ეს გვერდიგვერდ ეს ორი არგანი. Აი იცით როგორ უნდა იყოთ, აი როიტყვიან აი განებივრებული უნდა გაატაროთ აი ეს თქვენი სამი თვე და თქვენ გაქვთ ამის საშუალება. Თქვენ გაძლევთ სამყარო ამის საშუალებას, რომ თქვენ ინებივროთ. Გესმით? Დაუბრკოლებლად, არაფერი ხელს არ შეგიშლით, მხოლოდ აი ეს იყო, რომ ცოტა ემოციურად ცოტა ესეთ გადაღლილი ხართ და ფიზიკურადაც. Აი ნახეთ, კიდევ ამოვიდა ესეთი არკანი, რომ თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად მიენდოთ ცხოვრების დინებას აი ამ ეტაპზე, ესე იგი მე ვსაუბრობ სამი თვის პერიოდზე, ეს არის ზაფხულის პერიოდი, ივნისი-ივლისი, აგვისტო, ხო? Სამი თვის პერიოდი. ეს სამი თვე იქნება თქვენ ცხოვრებაში ჰარმონიზაციის, აი ყველა დონეზე. Და დრო და დრო, აი რაღაცა ფიქრებიც მოდის ხოლმე თქვენკენ. Ნუ პრინციპში ამის გარეშე არც შეიძლება ფიქრები, რომ აი რაღაცა გახსენდებათ ხოლმე ძველი პერიოდი, წარსული პერიოდი. Პრინციპში ამის გარეშეც არ შეიძლება, იმიტომ რომ წარსულზე დგას ჩვენი მომავალი. Da, ai nahet ეს წარსული და გულის ტკივილი ერთად გამოჩნდა, ჩემო კარგოდ, არ გინდათ, ამაზე ნუ ფიქრობთ. Თქვენ წარმოიდგინეთ, ესეც კი გამოჩნდა, თქვენი წარსულის ფიქრი, აი, რასთან არის დაკავშირებული თურმე. Რასთან არის გაცრუებულ იმედთან, თქვენს პირად ცხოვრებასთან, რომელმაც ძალიან გატკინათ გული, მაგრამ ეს არის უკვე წარსულში. Გესმით? Ეს არის წარსულში, ძალიან კარგი რომ წარსულშია, ძალიან კარგი. Თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ აი ამ ზაფხულში იგრძნოთ სულიერი სიმშვიდე, რომ მოახდინოთ აი ამ ურთიერთობის გადაფასება. Გესმით? Გადაფასება, რომ რა იყო, როგორ იყო, ვინ იყო თქვენთვის, ხო?
vin iqo rapirovneba iqo da ghirda tu ara mastan urtiertoba khom gesmit chemo kargo ხო, აი ესეთი იყო ეს პირადი, რო იყვენ პირად საკითხებზე ასეთი ინფორმაცია. აი ესეთი იყო ოშო ძენტაროს გაშლა დღეს 16 ივნის და წინ არის მთელი ზაფხული. გისურვებთ რომ ბედნიერად გაგეტარებინოთ ეს ზაფხული და რომ ყოფილიყოს თქვენი სულის და ხორცის მკურნალი. აი ეს საფხულში გატარებული აი ეს პერიოდი. თქვენ ჩახართ აქ ისეთი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომელიც აზროვნებს და თქვენ ბევრამეს რო იტყვით, საკუთარი თავის შეცნობაც კი ხართ, ძალიან სამართლიანი პიროვნება ხართ და იმედია რომ გაითვალისწინებთ უშოძენ ტაროდან მიღებულ ამ ინფორმაციას და შესაბამისად იქნებით უფრო გაფრთხილებული და რა თქმა უნდა შეიარაღებულიც. Ai ასეთ ნაირად ჩვენი საჯარო გაშლა დღეს ასეთ ნაირად დასრულდა და მინდა აი ეს ბოლოს აი ეს არკანი გაჩვენოთ და დასკრინოთ. Ეს არის სულის სიმშვიდე, რომელიც თქვენ დღეს ძალიან გჭირდებათ. გესმით? Ეს არის სულის სიმშვიდის არკანი. Ასეთი ინფორმაცია მოდის აქედან. Დასკრინეთ და რამდენჯერაც დახედავთ, ხო? Თუ თქვენ გაქვთ მედიტაციის პრაქტიკა ცხოვრებაში, გააკეთეთ მედიტაცია აი ამ არკანზე. Ეს არის სიკეთის, ჰარმონიზაციის და სულიერი სიმშვიდის ინფორმაციის მატარებელი არკანი, ჩემო კარგო. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, სულის სიმშვიდე, კარიერული წარმატება, რა თქმა უნდა, და წარმატება პირად ცხოვრებაშიც. აი ესეთი ინფორმაცია მოგვცა ოშო ძენტარო, მინდა გისურვოთ ბედნიერება და ღვთისმფარველობა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, აი ესეთი რჩევები ტაროდან და როცა გაფრთხილებული იქნებით, თქვენ უკვე იქნებით შეიარაღებული. Personalul gășlis psurveltatvis, kidev ertkhel shegaxsenet chems telefonis nomers 599577343. Gamoizeret taros arxi, rom ar gamokshit ai eseti sajaro gašlebi da pirdapiri chartobi, romets periodulat imarteba kholme taros arxse. Minda gisurot jamteloba, bedniereba da ghtis mpharveloba. Momovuls shekhvedramde.